ეს ჩართულია? კი, ჩართულია, დავცხეთ. ჩართულია. 3 2 1 წავიდა. მოგესალმებით, ჩვენ გამომწერებო მაყურებლებო, პირველ რიგში ყველას გიხდით მადლობას არხის ყურებისთვის, ლაიქებისთვის, კომენტარებისთვის. ასევე მადლობა ჩვენ ერთგულ მხარდამჭერს, რომელმაც ეს ორი შესანიშნავი მანქანა გვათხოვა დღეს და ჯერ ცოტა ემოციების ქვეშ ვართ, იმიტომ რომ ეხა მოვედით, აი აქ სადაც ვიმყოფებით და ძალიან ემოციური დატვირთვა ქონდა გზას, როგორც მოვდიოდით. საინტერესო იყო ამ მანქანებით აქ ამოსვლა და როგორც უკვე ხედავთ, დღეს გვექნება აი ამ ორი შესანიშნავი მანქანის და თქვენ მიერ ბევრჯერ მოთხოვნილი Wrangler-ების ამ შემთხვევაში ამ Wrangler-ის მიმოხილვა. მოიცა, შენ რა გინდა თქვა, რომ ეხა ძალიან პოზიტიურად დავიწყეთ? კი. ანუ იმიტომ რომ პოზიტიურ ენერგიაზე ვართ. ნელ-ნელა გაგვინელდება ემოციები და მე ცოტა რაღაცებს შემოვაგდებთ ისეთ საკლიაოზნიკოებს. ესე იგი, მანქანები არის Wrangler GL-ი, ანუ ერთ-ერთი ბოლოთაობა, თუ ბოლოთაობაა? JL. Wrangler-ებში ვერ ყვევი ის, რომ აი Wrangler-ია რა. და Rubicon-ი ვიცი კიდე რა არის. აქედან ვიტყვი რა. ანუ JL ეს არის ბოლოთაობა, რომელიც 2018 წლიდან დაიწყო ამათი წარმოება. ამის წინამორბედი იყო JK, რომელსაც ზუსტად აი ეს პირველი ოთხკარიანი მანდ იყო წარმოდგენილი, ბევრი რამე დახვეწეს. კი. ეხა კონკრეტულად ყავს ორი მოდელი, ეს არის Rubicon-ი, 2.0 ტურბინიანი და არა Rubicon-ი, ანუ სტანდარტული სპორტია, ხო? სპორტია. სპორტი 3 და 6, რომელსაც აქვს დაახლოებით 280 ცხენისწალა. და ამ ორი მანქანის გარშემო ვიტრიალებთ და გეტყვით ჩვენს საბეჭდილებებს, ტექნიკურ მონაცემებს და ასე შემდეგ დეტალებს. GP-ის ისტორია რო არ დავიწყოთ, რომ ეხა 40-იანი წლებიდან როგორ მოდიოდა, ყველაფერი გადავდოთ და თანამედროვე დღეს 21 საუკუნის ჯიპები არიან ესენი, ესე რო ვთქვათ რა. დღევანდელი ბოლო თაობა, აქტუალური თაობა. ხო, JL მოდიფიკაცია ქვია ამას, რომელიც 2018 წლის შემდგომ გამოდის, დღემდე იწარმოება და ვთქვათ, გამოვიხილოთ ეხლა რა ვარიანტები არის, რა ძალიან ეხლა სპეციფიური მოდელები და რაღაც ედიშენები რო არ ვთქვათ, არის ძირითადად არის სპორტი, ყველაზე საბაზისო მოდიფიკაცია, მაგის შემდეგ არის კიდე, შემდეგ როგორ, ანუ ტოპ მოდიფიკაციაში არის Sahara, ეგეთი, რომელიც luxury მოდიფიკაცია არის. ყველა ბჭყალებში ნავაროტკა რომელსაც აქვს, ოღონდ არა უგზოობის მიმართულებით, არამედ კომფორტის მიმართულებით. ხო, მაგას მე ცოტათი უფრო ცლად ვიტყვი, ჯერ ესე რომ გავყვეთ, მე არის ის რა ქვია, Rubicon-ი, რომელიც არის უგზოობაზე ორიენტირებული მოდელი და ასევე ყავთ კიდე Willys-ი, რომელიც არის ასე ვთქვათ უგზოობა, ანუ რაღაცა სპორტი არის, ოღონდ ცოტათი უფრო უგზოობაზე ორიენტირებული სპორტი, რაღაცა ეგეთი. ნახე, ეს არის ეგრეთ წოდებული პეტლი. მოკლედ, ეს იშლება, ეს კარები ძვრება, ეს ძვრება შესაბამისად ესენი ძვრება. ანუ რეალურად მანქანა არის აწყობილი ჩარჩოზე რუბჩატირამა. ანუ რაღაცა ლეგოს კონსტრუქციას ავით არის. და ამიტომ ამ მანქანას თავიდანვე არ უნდა მოთხოვო რაღაც კომფორტის ელემენტები, აპრიორი არის რომ ვერ იქნება, იმიტომ რომ ესეთი კონსტრუქციის არის და მე აქედან გამომდინარე, მოდი ეგ გვერდზე გადავდო და გავყვეთ. აქედან ანუ კომფორტის ელემენტები მაინც მაღალი და დიდი ვერ ექნება ამას. აქ არის განსხვავება იმაში, რომ სპორტში JL-ზე სიმართლე გითხრა, არ ვიცი, ამის წინა მოდელზე JK-ზე შუშის ასაწევებიც კი ხელზე იყო. ამაზე ელექტროა კონკრეტულად ამ მოდელზე, მაგრამ შეიძლება შეხვდეს ხელით ასაწევი და არ უნდა გაგიკვირდეს. შემდეგ Sahara მოდელში ძირითადად სხვაობა არის ის, რომ მატერიალები არის უფრო მაღალი ხარისხის გამოყენებული, ტყავი იქნება, ხმის იზოლაცია ბრჭყალებში უკეთესი აქვს, რაღაც დამატებითი საფენები თუ რაღაც ესეთი, რომელიც სახურავზე არის მაგალითად გაკრული და რაღაც ესეთი დეტალები. კიდე განსხვავება იმითი, რომ აი ეს არის პლასტმასი და არის პლასტმასი, ანუ როგორც გამოიყურება პლასტმასი, Sahara-ზე შეხვდება ეს ყოველთვის
ფერადი, ანუ მანქანის ფერში. როგორც რუბიკონზე. ქარხნულად მე მოყვებათ ხოლმე მეტალის ბამპერი და ან ძალიან მარტივი მანქანაა რა. მოდიფიკაციების მიუხედავად რეალურად ძრავები ერთ და იგივე ხდება. აქ არის როგორც გიომ ახსენა 3 და 6 პენტასტარი, რომელიც ძალიან დიდი ხანია არსებობს ეს ძრავი. შემდგომში უკვე JL მოდიფიკაციაში, ანუ ამ კონკრეტულ ამ თაობიდან ახალი ძრავი შემოიტანეს 2-დან 2 ტურბო. ეს სხვა შორის იგივე ძრავია ფაქტიურად, რაც დგას ალფა რომეოებში 2-დან 2, საკმაოდ მძლავრი ძრავია. ალფებში 280 ცხენი აქვს, აქ 270 აქვთ, ხო? კიდე mild ჰიბრიდი ცოტათი განსხვავებული სისტემაა ჩვეულებრივი ჰიბრიდისგან, მაგრამ ნუ მოკლედ მაგის დეტალებში რა შევიდეთ, 375 ცხენი აქვს. ბოდიში კითხვა მაქვს ჩაგერთვებით. დიახ. ორი ძრავი გამომიტოვე. მართალია ერთი ევროპულშია, მაგრამ მეორე ამერიკულებშიც არის. ანუ ამაში არის ასევე დიზელები, რომლებიც ნუ ცენტრში იყიდება ან ევროპულებია და არის ალბათ ყველაზე მაგარი ძრავი. ეს ხო ყავს ვითომ რაღაცა და აი არსებობს 392 მოდელი Wrangler-ი, რომელშიც დგას 8 ცილინდრიანი V ტიპის 6 და 2 ლიტრიანი ძრავი. რაც არის ბედნიერების არ ვიცი. აუცილებელი არა, ანუ გარანტირებული საწინდარი. როგორი რაღაცა იცი, აი არ ვიცი, აი თვითმფრინავის Boeing-ს რო ერთი ძრავი მოაძრო და აი რავი, Prius-ში რო ჩადო. აი რაღაცა ეგეთია. და რამდენი ცხენის ძალა აქვს მაგ ძრავს, ალბათ თუ იცი? 470 აქვს. ძრავები ხო აღნიშნეთ. კი, ეხლა მოდი ტექნიკურად არა, ერთი რაღაცა არის ძალიან დიდი პლუსი კიდე JL ამ თაობაში. ხო, გადაცემათა კოლოფი არის ZF-ი, 8 HP, 800 ჩქარიანი ჰიდროტრანსფორმატორი, ძალიან მაგარი კოლოფი არის. ნუ გამოცდილია უკვე დროით. ანუ მე ჩემი მხრიდან დავამატებ იმას, რომ ანუ ხელმისაწვდომ კოლოფებში, რომელიც ბაზარზე არის და არა რაღაცა სპორტისთვის განკუთვნილ კოლოფებში არის ერთ-ერთი თუ არა ერთადერთი ყველაზე უსწრაფესი გადაცემათა კოლოფი, რომელიც აი ელვისის სწრაფით თავს იჩქარებს. ნუ კი და თან საიმედოა ამასთან ერთად. ხო, ეხა შემდეგი ეტაპი არის ალბათ განვიხილოთ ქვემოთ რა ხდება. მანქანის ქვემოთ ეხა რა ვარიანტებია ეხა. ხიდები და ასე ბლოკირებები და მთელი უბედურება. უკანა ხიდი მეტნაკლებად ერთნაირია ყველგან. ეგრეთ წოდებული დანა 44 აყენია. წინა ხიდებში გვაქვს სხვაობა. რუბიკონის მოდელის და ნუ 392-საც არ ვიძახი არაფერს, ეგ ჩათვალე M ვერსია, საერთოდ სხვა მანქანა. ყველაში დგას დანა 30-35, ანუ შედარებით სუსტი ხიდია. რუბიკონებში დგას იგივე დანა 44 წინა მხარესაც. და განსხვავება კიდე რუბიკონში ის არის, რომ ეს ხიდები იბლოკება. უკანა ხიდიც იბლოკება, წინა ხიდიც იბლოკება. ფაქტობრივად თითზე ჩამოსათვლელი მანქანა, თითზეს კი არა, რამოდენიმე თითზე ჩამოსათვლელი მანქანა, რომელსაც ქარხნულად მოყვება წინა ხიდის ბლოკირება და ეს ერთ-ერთია. მათ შორის გადაცემები სხვა აქვს რუბიკონებს. ანუ უგზოებისთვის უფრო კარგად შეხამებული გადაცემები აქვს ვიდრე სტანდარტულ Wrangler-ებს. სტანდარტულისგან განსხვავებით კიდე რუბიკონზე შეხვდებით განსხვავებული დაკიდების სისტემას. ზამბარ ამორტიზატორებზე საუბარი. დაკიდებასთან დაკავშირებით ერთ დავამატებ, რომ Wrangler-ებს ყველას მოყვება წინა მხარეს გათიშვადი სვეიბარი, ანუ ეგრეთ წოდებული სუხოი ამორტიზატორი, რომელიც არ გითქვია. ღილაკზე აქვს სალონიდან შეგიძლიათ ღილაკოთ და გაგითიშავთ. ეს რისთვის გამოიყენება? იმისთვის, რომ მანქანას ჰქონდეს მეტი სულები, არტიკულაცია. ხო, მოდი ახლა იცი რა, უქნათ რეალურად, კაი ვარიანტი არის ეს ორი მოდელი, რადგანაც ყავს წარმოადგენელი, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ მანქანა შეიძლება ითქვას მარტივია, რაღაც თითქოს ამის დამზადება, თვითღირებულება ვითომ მაღალი არ არის, მაგრამ საბაზრო ფასს საკმაოდ ინარჩუნებს ეს მანქანები და რეალურად ამ ორ მოდელს შორის ფასთა სხვაობა საკმაოდ მაღალი, ანუ სპორტსა და რუბიკონი ნუ ყველაზე მოთხოვნადი მოდელია და გასაგებია და აი ჩემი აზრით ეს ვიდეო იმით იქნება საინტერესო, რომ ჩვენ რეალურად გავიგებთ, ის თუ არა რუბიკონში იმ ექსტრა თანხის გადახდა. ტექნიკურობიდან რო ვთქვათ, ბარემ რახან ტექნიკურ ნაწილზე ვართ. ეხა ჩვენი რუბიკონი არის 35-იან საბურავებზე, ხოლო ქარხნულად 33-იანები მოყვება და ჩვენი სპორტი არის 33-იან საბურავებზე და ქარხნულად მე მგონი 32-იანები მოყვება, რამდენადაც მე მახსოვს. ხო. გამოვაჩინოთ. რაღა დაგიმალოთ და
ეს მოდელები ძალიან მომწონს. ანუ JK-ში, ანუ ამის წინა მოდელში ეს რაღაცას ვერ ნახავდით. ანუ კარებს ხვაღებთ, კარს ხვაღებ. და აი კარი გააჩერე. ანუ ჩერდება კარი. უფრო გააღე, ჩერდება. ანუ არავის არ გაუკვირდება. ეს არის ყველა ნებისმიერ მანქანას ჟიგულიდან დაწყებულს ესეთი ფუნქცია აქვს. JK-ს არ აქვს. საჭის მექანიზმი უნდა აღინიშნოს. ამ მანქანაზე ყველაზე განსხვავებული ერთ-ერთი იმითი არის, რომ წინ აქვს ბალკა, solid axle, ანუ აი ეს თლიანი ხისტი, ხო, ანუ აქ არა გვაქვს დამოუკიდებელი დაკიდება, აი ეს პირდაპირ არის, ერთი დიდი. ანუ ეს არის ერთ-ერთი პლუსი ამ მანქანის უგზოობის კუთხით. და ანუ ზუსტად ამის ეს არის მინუსი, რის გამოც ძალიან საშინელი სამართავი იყო ყოველთვის. და აქ რაღაცეები იმდენი დაუმატეს, რომ შედარებით შეიძლება ითქვას გამოსწორდა. ამას ნუ კიდე შემდგომ დეტალებზე რო გადავალთ, იქ ნახავთ. მე მგონი დროა წავიდეთ ახლა, გამოვცადოთ როგორია ტრასაზე სასიარულოდ, იმიტომ რომ ეგაც ძალიან საინტერესოა ამ მანქანაზე თავისი მოყვანილობიდან გამომდინარე, როგორ იქცევა. კი ბატონო, წავიდეთ. გადავინაცვლეთ. გადმოვინაცვლეთ ახლა უკვე ინტერიერში, ახლა კონკრეტულად ვიმყოფებით Rubicon მოდიფიკაციაში და ხედავთ თუ როგორ არის გაწყობილი ინტერიერი და თან ასევე სასიამოვნო ბრაგაბრუგის ხმა შემოგვდის, რო გადავდივართ წოლიარი პოლიციელის მსგავს რაღაც მოწყობილობებზე. ანუ მე ვიტყოდი რომ მოწყობა ნორმალური აქვს, ანუ არ ვიცი, მე მაგალითად ახლა დიდად მეტი მოლოდინი ამ მანქანისგან არ მქონია, ჩემთვის ეს ანალოგური მაჩვენებლები მისაღებია, შუაში არის თხევად კრისტალური ეკრანი, რომელზეც გამოდის სხვადასხვა ტიპის ინფორმაცია, რაც ასევე მისაღებია. CarPlay უკვე გვაქვს, მიუხედავად იმისა, რომ კაბელითა მნიშვნელობა არ აქვს, კარგია, თავის ფუნქციას ასრულებს, ნორმალურად მუშაობს, ნუ ეს რაღაცეები ყველაფერი არის. კარგი ისაა, რომ ყველაფერი არის ღილაკებზე, მიუხედავად იმისა, რომ აქ თაჩი არის, აქედან შეგიძლია ყველაფერი მართო, აქ გვაქვს შუშების აწევა დაწევა, აქ გვაქვს უკვე ხიდის ბლოკირებების ჩართვა გამორთვა, ეგრეთ წოდებული სრულხმოვანი ამორტიზატორის ან სვეიბარის გათიშვა და ეს რა არის, ეს ვერ გავიგე. ეგ აგაკის წამალი. აჰი, იბუპროფენია, სტუდი არაფერი. ანუ ეს ამ მანქანის ნავაროტკა არის, ანუ მოყვება დიდი ხანი რომ და თავს თუ გატკიებს, აქ არის რომ დალიო უბრალოდ კარგად იგრძნო მერე თავი. მაგიტოდებს. ნახე, ერთი რაღაც დეტალები რა, აქ ხო ხატია. აი აქ ხედავთ. აი აქაც ხო, ანუ ყველაფერი არის რეალური ინტერიერი რაღაცნაირი. თან ნახეთ, აი აქ ესეთი, აი ჩაეჭიდო და რაღა ესეთი. გაგიჟდე და გადაირიო ადამიანი ეგეთი. აი, ერთ შეხედვით ეგეთია, საჭეთ საკმაოდ. საჭის პოზიცია მომწონს. ნახე, აი როგორი, ანუ ისეთი კი არ არის რაღაცა. ჩემთვის ერთ-ერთი უცნაურობა რაც იყო პირველად რომ დავჯექი ეგრევე თვალში მოხდა იყო ის რომ მუსიკა რო ჩავრთე მეუხედავად იმისა რომ გვაქვს მულტიფუნქციური საჭე ხმის აწევ დაწევის ღილაკები საჭის უკან აღუნთ რანაირად მუშაობს ვერ გავიგე ერთხელ გავაკეთე და მე რაღაც ხები გააკეთე და გავანებე და შევეშვი აქ უკან აქვს რაღაც ღილაკები რომელიც თავიდან მეგონა რომ სიჩქარეების გადართვები იყო მაგრამ სინამდვილეში სხვა რაღაცები აღმოჩნდა და მულტიმედიას მართავ მანდიდან სხვა არ ვიცი ხა ეს მეგონი გასაგებია ხიდების ჩართვა არის აქედან ძირითადად არის უკანა წამყვანი მე შეგიძლიათ ჩართოთ წინა ხიდი და აქ თავისივე სისტემა აქვს ჯიპს 4-4-ზე რომელიც ხისტად უზრუნველყოფს და ბლოკავს ხისტად არ ბლოკავს მაგრამ თან ხისტად ბლოკავს მოკლედ მაგაში ვარ ჩავედიოთ ეს სისტემა კარგად მუშაობს ზედმეტი კითხვები მაგასთან დაკავშირებით არ გვაქვს ლუქი არ გვაქვს იმიტომ რომ თლიანი მანქანა ლუქია შეგენია სულ გადახადო და ლუქი კი არა კაბრიოლეტი გახდება კარებიც მოაძრო და ეშუსაც გადაწიო და რა ვიცი რაღაცეები გააკეთო რაც შეიძლება ახლა უშუალოდ ემოციას მთელი ამბავი ამ მანქანის რაც არის ის რომ აი ახლა ესე რომ დააჭერთ აი აქ აჩქარება რაღაცა არ ვიცი
ჯერ ერთი რო აჩქარება აქვს და მე მანევრირება, რაც არ უნდა გასაკვირი იყოს ის, რომ წინაც და უკანაც დამოკიდებული ხიდები, ანუ ხისტი ხიდებია, საკმაოდ კარგი მანევრირება აქვს და აი ძალიან კარგ ემოციებს მოგვრით ეს მანქანა, აი ძალიან მაგარი აჩქარება აქვს. იგა დავით რა თქმა შენ. მე ცოტა მეშინია. შენ ცოტა გეშინია ხო? ნუ გეშინია. მეც მეშინია. შენი მანქანიდან გამომდინარე როგორი სხვაობაა. მოგეუნებოდი მაგრა დადისკო და არ მიჯერებდი. ანუ პრაქტიკულად არ ვიცი, ნებისმიერ ბრუნზე შეუძლია მანქანას რო წავიდეს და ეს არა მხოლოდ დაღმართზე ხდება, აღმართზეც იგივე შეგრძნებები გაქვს და ძალიან ბევრ ბედნიერებას და სიამოვნებას განიჭებს ეს მომენტი. არ ვიცი, აი ვისაც გამოცდილი გაქვთ და დამეთანხმებ. ნელა სიარული უფრო დისკომფორტია მანქანაში, ვიდრე ესე რაღაც აგრესიულად წინ და უკან სიარული. ხო, დანარჩენი ახლა რა თქმა უნდა, სიჩქარეს რო კრიფავთ, აქედან ხმა შემოდის, რაღაც საპარავების ხმა შემოდის, საჭეს სწორად ვერას ვერ იჭერს, ესე უნდა აკონტროლო, იმიტომ რომ წინ რაღაც ხისტი ხიდია და ეგეთი მინუსები არის, მაგრამ დამიჯერეთ, რაც მე დღეს ამ მანქანაზე ვზივარ, საერთოდ არ შემოწუხები ვარ, მაგებს სხვა რაღაცეებზე ვიყავი გადართული. ყოველ დღე რო დავდიოდი, ალბათ შემოწუხებ და მაგრამ ესე გასართობად, აი შაბათ-კვირისთვის და უგზოვებას ასწავლოთ, ჩემი აზრით ძალიან კარგი მანქანა იქნება. არ ვიცი, მე პირადად დღეს შოქში ვარ, შემილია კიდე ერთხელ აღვნიშნო ის ემოციები, რომელიც ამ მანქანამ მომანიჭა. თან ვისაც მუსიკის მოსმენა გიყვართ, მე განსაკუთრებით გართულება მაქვს კარგ აუდიო სისტემაზე, ვერ დავიკვირხნი რომ საუკეთესო აუდიო სისტემა აქვს, მაგრამ ამ მანქანისთვის სრულად საკმარისი არის. ძალიან კარგად მომაქვს და აი განსაკუთრებით ეს რეჟიმში თუ დადიხარ და თან მუსიკაც გიყვარს, ძალიან კარგი სიამოვნების მონიჭება შეუძლია კიდე ერთხელ შემიძლია ვთქვა. ნიკოლაუს ეხა მინდა თხოვნო მაქვს ერთი რომ იქნება უკუსლაში ჩააგდო. და რა შეამჩნე უცნო. არაფერს. როგორ არაფერს? მე ვამჩნევ იმას, რომ 2018 წლის მანქანაში არის შესანიშნავი ხარისხის კამერა დაყენებული, რომელიც ძალიან კარგად აჩვენებს ყველაფერს. Toyota-ებზე რო ვთქვა და Mitsubishi-ებზე, მსგავს ტიპის მანქანებზე, ისეთ საშინელებებს აყენებენ ხოლმე, აი უკანახების კამერის ნაცვლად, რომ გული გაგისკდება და პირადად მინდა მადლობა გადავუხელო GP-ის ინჟინერს, რომ არ დაენანათ ორი კაპიკი და დააყენეს ნორმალური კამერა. 3.6 ვატარე და ეხა 2.0 ტურბო მაინტერესებს, როგორი ულის. ნახე პირველივე თავიდანვე ეთყობა, რომ ანუ ესეთი ის ფეთხებადი ხასიათი არ აქვს, მაგრამ შენი კარი არის ცუდად დაკეტილი, მინდა გითხრა. ვით დავკეტო? ო, დაკეტე. ხარაზე გინდა რომ ცოტა მიადგა რა. ნახე, არ გინდა რა რომ ნელა დაიძრა და რაღაც, არა და ამხელა რაღაც თმითი ხარ. და თან უარს არ გეუნება, როცა ადგავ ცოტას ამ ბევრს. ო, ნახე, როგორი როჟა, იცი? უფრო სტაბილური ტიპია ვიდრე ორკარიანი რა. ორკარიანი, ანუ ორკარიანი უფრო ისეთია რა, ფიცხი და რაღაცა, აი ჩქარა რაღაცა და ეს უფრო ისეთი ტიპია რა. მე რა ვქნა მე? ნახე. ჩემი Toyota პენსიონერია ამასთან ნახე. ანუ მეც შემიძლია თქვა რომ Prado დიზელი არის კერკერო ტრაქტორი. აი მხიარული მანქანაა რა. ანუ არა პრაქტიკული ადამიანის მანქანა მოდი ესე ვთქვა რა. აი თუ გინდა რომ აი სიამოვნება მიიღო, ძალიან მაგარია. მოდი შეერთი გაგაჩენ. კარი ხო არა მაგია? კი, კარი ღია გაიგე. კარგად დავვარდე ბიჭო. ვერ კეტავ. ზრავის ხმაც და ანუ როგორ არის დაბალანსებული, მე 3.6-ისკენ ვარ. არ მომწონს ეს 2.0 ტურბო. ანუ ის უფრო სახალისოა რა. ო, ცხოველი მეგობრები. ნახეთ ხალხო რა კაი გზებზე დავდივართ. აი მანქანისთვის არის ეს გზები. სიჩქარეების გადართვა აგაც პირიქით არის, ანუ პირიქით როგორ პროსტორეთ სწორი არის, შენსკენ უნდა მოგეჩვერო, რომ ზედა სიჩქარეში აიტანოს. ანუ და ძირითად მანქანებში პირიქით არის. კი, ცუდი რა არ მომეწონა, იცი ფეხს, მარცხენა ფეხის დასადები არ აქვს. ყველა მანქანაში არის ეს რაღაცა ხო, მისაყუდებელი. ტრამპლინივით რომ ეს ფეხი დადო და და დიდი დაღმართების მერე რომ ავარიული გასაჩერებელია ეგეთ. ეს მანქანა შორი მარშრუტებისთვის არ არის. შექმნილი არა. ან ხშირად უნდა გაჩერდე. მოვედით ახლა. მაგერ. ახლა გამოვცადოთ. ახლა გადავიდეთ უკვე ორ კარიანზე და ნახოთ როგორი იქნება. რა განსხვავებებს იგრძნო. პირველად დაჯდა გიორგი 3.6 ორ კარიანი როგორი მანქანა.
ინტერიერის ყვაობასთან დაკავშირებით, თითქმის იგივეა. ანუ ეს ფერი იქ მართლა ამხიარულებს, ანუ ის შინდისფერი წითელი რო არის. ცალსახად უხდება. რაც შემიძლია თქვა, ამასობაში რა Silent Hill-ის ამინდი გამოგვივიდა გარეთ და კარგია და ეხლა ნახოთ აბა მოძრაობაში რა სხვაობა იქნება. ამის ტორმოზი მართლაც განსხვავდება თან ძალიან. მოხურჭები გასახარბიელო არ არის. საკმაოდ ჭირდება. ეხლა თითქოს საბურავების ხმა უფრო მეტად შემოდის, რაღაცა ხმა უფრო თითქოს მეტი მაქვს, ვიდრე იმ მანქანაში. რა ვიცი, მეთქვი. ხო, აი ეს შეგრძნება რომ ძალიან მალე გადადის ყველაფერზე, იმიტომ რომ მოკლე არის, ეგ ნამდვილად არის, აბა. აბა მოხურჭები ეგეთი კაი არის. ვაიმე. ჩემი მანქანა ბევრად უფრო მართოდი იყო, ვიდრე ეხლა ეს. კიდე კარგად გივლია. გელოს ამით ეს საბურავის საჭის ისაც ისა და თან მოხურჭებსაც შეჩოვა უნდა. ხო, აქ რაღაც ძალიან ისეთია, უფრო შედარებით უფრო პრადოსეულია რა, უფრო მეტად ქანაობს, ასე ვიტყოდი. თუმცა სიმძლავრე აი ეს თანაბარი დიაპაზონი ატმოსფერული ძრავის უფრო კარგად იგრძნობა. თავში ეგეთი ჩავარდნა არ აქვს როგორც იმას. ანუ იმ მანქანაზე პრობლემა რა არის, ქალაქში პირველად რო დავჯექი იყო ის რომ დავაჭირე გაზს. და გაზს რო აუშვი, მანქანა მერე წავიდა. და ვერ მივხვდი რა ხდებოდა. ანუ ეს დაჭერილი გაზი ტურბო რო გახსნა, რომ დაიბუსტა, ასე ვთქვა და დაატრიალა, გაზს კი აუშვი, მაგრამ ეს ყველაფერი პროცესში იყო და მანქანაში რეაგირება ბოლოს მოხდა. ამიტომ მაგას უნდა გავუხსნილე და აქ ეგეთი რაღაცა რო არა, აი დააჭერ მიდის, არ დააჭერ არ მიდის. ინტერესული. ეს ახლები იყო როც. უკან გვიდევს ინსტრუმენტების ნაკრები. ხეთ რეკშენი ამით რა საკეთებ ჟი ხო ახლა. არა, ხატობა ისე რომ ესე გინდა რომ ამანქანითია რომელიც ეს მანქანა ვითომ არ არის მაგისტრის განკუთვნილი, მაგრამ ანუ გაპროვოცირებს რომ ცოცხლად ატარო. და სხვაობა ეხლა ძალიან თვალსაჩინო სხვაობა რაც არის, აქ ბევრად უფრო დაბალი ბრუნებით აკეთებ იგივე რაღაცას ვიდრე იქ. ანუ იქ მე რასაც უყურებ, თუ 4000-5000 და ზემოთ დიაპაზონში ვიყავი და აქ ჯერ 4-მდე არავსურო რა ის სამის ფარგლებში ტრიალე. ეხლა თვითონ გადაიტანა სიჩქარე. მოკლე ბაზარო არის, რამეთი იგრძნობა, ანუ აი მოკლე ბაზარი ის როგორ გამოხატავდი მაგას. ჩავალ ეგრევე მოხაული მაქვს და საერთოდ ან უკანა მხარე გეგონება რომ იქ კიდე რაღაც დამატებითი რაღაც ნაწილი უხობს და აქ პირდაპირ ამთავრებ ყველაფერს ძალიან მალე. ხო. დაწყებული არა აქვს მანერა უკვე დასრულებული აქვს რაღაცაზე გადასვლას გულისხმობ ან მოსახვევის შესვლას. თუმცა მგონია რომ აჩქარებით ის ბევრად უფრო ჩქარია. თითქოს არ ვიცი რამდენად იღია მე მაგას ყველაფერს გავზომავთ და ვნახავთ. და ხმა ამოძრავს უფრო კაი აქვს იმას უფრო პრუწუნის ხმა აქვს ამას უფრო რაღაცა 6 ცილინდრიანი ისეთი დაღვინებული მანქანის დამეჯილებას და ის არის რაღაცნაირად თინეიჯერი ბავშვი რო დახტუნავს წინ და უკან გიჟივით ეგეთი. ძალიან უხეში შედარება რომ მოვიყო არ ვიცი რამდენად სწორია მაგრამ რაღაც ეგეთი დამეჯილება დამჭა. ბიჭო ის იმ საბურავებს აბუქსავებ და მოსახვევებში და მაგრამ აი მაქნამანაც. ეხლა კი უკვე გადავინაცვლოთ უგზოობაზე და ვნახოთ რა შეუძლია ამ ორ მანქანას უგზოობაზე, ანუ პოტენციალი ორივე ძალიან დიდი აქვს და ჩვენ ვეცდებით რომ კარგად დაგანახოთ. მნიშვნელოვანია თუ არა თქვენთვის რომ გადაიხადოთ მეტი და იყიდოთ რუბიკონი, რომელსაც უფრო მეტი შესაძლებლობები აქვს, თუ მხოლოდ სპორტი, რომელსაც შედარებით ნაკლები შესაძლებლობები აქვს, თქვენთვის სრულიად საკმარისი იქნება. ამის ჩვენებას ვეცდებით ჩვენ. წავედით. ესე იგი მოვედით აი აქ. ბოლოს აქ ყავდა ჩვენ Mitsubishi Pajero სპორტი და ეხა ძალიან ისეთი ცუდი შედარება გამოვა, მაგრამ გვინდა რომ ეს ორი მანქანა შევადაროთ ერთმანეთს, თან შეხედავთ ამ გაფუჭებული დიაგონალებზე, ანუ ეს ძალიან გაფუჭდა ეს აღამართები აქეთაც და აქეთაც, ნახოთ ორივე მანქანა როგორ ივლის. ეხა აქ რუბიკონზე არ ვთავთ არც ერთი ხიდის ბლოკირებას, იმიტომ რომ არ ჭირდება. ერთ-ერთი გამოვიყენებთ უკანა, ისა წინა სუხოი ეგრეთ წოდებული სუხოი ამოზატოს, ანუ სვეიბარის გამორთვის ფუნქციას და ეგრეთ წავალთ და მერე ვნახოთ, რომელსაც არ აქვს ეგ ფუნქცია. ის რას იზავს, როგორი სვლები ექნება. პირველი წავართ რუბიკონით, ჯერ ავილით შედარებით მარტივ გზას, მერე შედარებით რთულ გზას, თუ ორივე ერთნაირად რთული აღარ ვიცი უკვე. მოკლედ ჯერ აქეთა ტრაექტორიას, მერე იქით ტრაექტორიას. წავედით. ჩართული გვაქვს დამადაბლებელი გადაცემა და გათიშული გვაქვს სვეიბარი. სტანდარტულად ირთვება დამადაბლებელი გადაცემა, მერე იქით მანქანაზე განახებთ კარგად. კაი, წავედით ახლა ტრაექტორიით, მერე მეორე ტრაექტორიით. კაი, ახლა
ეხა წავალ ყველაზე რთული ტრაექტორიით, რასაც ავარიდეთ, იქ ჩავვარდები. ნახოთ აბა რა სწორს. აბონო, ჯერჯერობით. მე თავი არა უპირობეთ. ყველანაირი პრობლემის გარეშე მიდის. მივდივართ ნელა მიღողავს. ტრექშენი არც დაჭიროებია, აი როგორ გაშალა. ამ მომენტში ჩაირთო ტრექშენი მე მგონი. გაიშალა. მაგრამ ისე გადადის, რომ არაფერი არ უნდა საერთოდ. აი. მე ხა ტრექშენი ნახოთ რა სიზავს. ვა. რა საინტერესოა, მოიცა? პირველი სიჩქარე. საშუალება ეხა ტრექშენს რო იმუშაოს. ხო და პირველ სიჩქარეს ჩამოვიტანე. გავჭედეთ. აი. სადოთ ბლოკით? ბა, ეხა ჩავრთეთ უკანა ხიდის ბლოკირება და ნახოთ. მივდივარ. მიდი. რა სიზავს? ეხა უკანა ხიდი დაბლოკილია. ტრიალებს ორივე? აქეთა ტრიალებს. იქითაც ტრიალებს. ბიჭო, ყველაფერი ტრიალებს მინდა გიქ. ყველაფერი, მაგრამ მაინც არ მივდივარ. მოიცა? ჩაგორდი უკან და ხლავე. ტრაექტორის შეცვლა. ან ცოტათი ის ინერცია. იღებ? ხო. წავედით. სატერფულის მარტივი მოძრაობით შევძელით რომ ამოსულიყავით. თუმცა ძალიან მანქანაზე ეგრე უნდა იარო, აგრესიული. ძალიან საინტერესო, ნელა სიარული არ გამოადგა. საინტერესო არის ის, რომ ტრექშენის სისტემა არ აქვს ისეთ დახვეწილი, როგორცაც პირადად მე მოველოდი. აი, ახლა უკანა ხიდის ბლოკირებას გავთიშავ, ვინაიდან აღარ გვჭირდება. ეგ გამორთე მანქანა დაიწია ქვემოთ. და გავაგრძელებ ისე ჩვეულებრივ რეჟიმში სვლას და მე რომ ნახოთ იქით ამ ხარეს. მიდი, აწი აიკატავებ. ავედით გავაგრძელეთ სვლა. ხო, აქეთ ისეთი, ნუ ამ მანქანისთვის ისეთი არაფერი არა. გადმოვედით ახლა მეორე ტრაექტორიაზე. რთულს ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ მე მგონი ის რთული არის ნიკოლაუს საბოლოო ჯამში, იმიტომ რომ იქ გავიჭირეთ და გავიჭედეთ. ხო, აქ უბრალოდ ბევრი დიაგონალებია ერთდროულად და ახლა წავიდეთ აქედან და ვნახოთ. ვეცდები რომ ყველა დიაგონალში ჩავვარდე და ამოვარ. საინტერესო ამის ყველას დიდი უპირატესობა სულები რაც არის, მაგას ვიხილავთ ახლა. ამოვნახოთ ახლა. ესე იგი მივდივართ პირველი სიჩქარით. გათუჩული გვაქვს ხოლმე სვეიბარი, უკანა ხიდის ბლოკირება ამ შემთხვევაში არ გვაქვს ჩართული და ნახოთ რა სიზავს, როგორაა. ხო, ძალიან კომფორტული არის ხოთა შორის ესეთი მანქანით, ესეთ დიაგონალით გადასვლა. ვერაფერს ვერ აგრძნობა ადამიანი. აი, ეგ ნამდვილად ძალიან ისეთი აქ რა ქვია. დასაფასებელი ასე ვთქვით, იმიტომ რომ ვერანაირ ყევას შიგნით ისეთ როგორიც რეალურად არის, ვერ გძნობ. აი, ეხა აქ კარგად იმუშავა უკვე ტრექშენმა და სულების ხარჯზე ძალიან მარტივად გადავიდა რეალურად, არაფერი პრობლემა არ ქონია. განსხვავებით იქითა ტრაექტორიისგან. ალაუსამ გამირთულა და მესამე ტრაექტორიაზე გამიშვა. თან მიშვებს რაღაცა აბდა გზიდან. არ ვიცი მედი არა მომაყირავებს საერთოდ. მივდივარ ჯერჯერობით მეორე სიჩქარით და ნახოთ ვაიმე. ой. ხო, არა, კარგად მიდის. გრძელი ბაზაროა თან მათ შორის, ბევრად უფრო მარტივად მიდის. ჩემი აზრით, ვიდრე ის მოკლე ბაზა ივლის. ჩემი მოკრძალებული აზრია, რომ იმას ძალიან გაუჭირდება ესე აქ სიარული. რა ვიცი, ნახოთ როგორი ის. ეს ახლა აქეთ მხარე, რა ვიცი, რთული ნამდვილად. არა. მე მგონი ყველაზე მარტივი ტრაექტორია ეს იყო. ხო, მაგრამ საერთო ჯამში ჩემი აზრით რაც აქ ყოფილ ვარ, ესე მარტივად, აი ესე თავისუფლად არც ერთი მანქანა არ ამოსულა აქ. ანუ იმას თუ კომფორტულად ვიტყვი მე, თორე თავისუფლად შეიძლება ამოსულა. იმიტომ რომ იმ დიაგონალებზე ხა წერან სადაც გაჩერდა, ანუ იქ უფრო მარტივად გადის ხოლმე ტრექშენიანი მანქანები, მაგრამ აი კომფორტი მანქანაში რო ზიხარ, აი ეს რო არ ლაყლაყებს, აქეთ რო არ გადავარდები და გადმოდი ცალსაბურავზე რო არ დაეკიდება და ის, ნუ ეგ ხა სხვა დონეა, მაგას ვერ შევადარებთ ვერაფერს. ხო, ამით არ მთავრდება ჩვენ გრუნტიან გზაზეც უნდა გავიაროთ და ეხლა ყველაზე მეტად მაინტერესებს ის რა სიზავს ამ დიაგონალებზე, იმიტომ რომ არის პატარა, არა აქვს ბლოკირებები და სვლებიც ამდენი არ უნდა ქონდეს. გადავინაცვლეთ მეორე მანქანაში. და მოდი ბარემ ეხლა აქვე განახებთ როგორ ირთვება ვრანგლერებზე წინა ხიდი და დამადაბლებელი გადაცემა. პრინციპში ყველაფერი მარტივად არის, როგორც
რიჩარდიან მანქანაზე არის. უბრალოდ კარგად უნდა გაემზადოთ ეს ხო ესეთ კაცური მანქანა ასე მოკიდეთ. ეს წინა ხიდი ეს დამადავლებელი გადაცემა. ასე უხეშად მოპყრობა უყურთ ამ მანქანას. ეხლა შეუყვებით ჯერ მარჯვენა ტრაექტორიას და მერე მარცხენას. ნახოთ აბა რა ისევს. ამას უკანა ხიდის ბლოკირება არ აქვს. სვეიბარის გამოერთება არ აქვს. გვაქვს მარტო ტრექშენი და მარჯვეხელების იმედი. ხო, როგორც იმ მანქანის შემთხვევაში ამითიც მივდივარ პირველი სიჩქარით და ახაც ვეცდები რაღაცაირად ჩავვარდე ყველაზე ცუდ ადგილებში, ოღონდ არ ვიცი აქ ის თუ არა ჩავვარდე ყველაზე ცუდ ადგილებში, მაგრამ მოდი რახან იმითიც იგივე ტრაექტორიით ავედით. ამითიც უბრალოდ იგივე ტრაექტორია ვწდით. თუმცა მე მგონი ძალიან გაგუჭირდება, მაგრამ ნახოთ. ჯერჯერობით მიდის დამაჯერებლად. მოდის მე მიიღო. ой. დავდივარ. აი მოკლე ბაზარო არის. როგორ მოწყდა მიწას. აჰა. აბა. სულაც იმხელა არა აქვს იმის გამო რომ აბა ტრექშენი. სტაბილიზატორი არ ითიშება. ტრექშენი. არ ყოფნის. კაი, ესე იგი იმედად არის, მაგრამ უნდა ვცადო იმითი, რა ქვია, ინერციით. ხო, იმიტომ რომ ტრექშენი მაინც და მაინც დახვეწილი არ არის. არა, ძალიან ცუდად მუშაობს. აქ ეხა Toyota-ს ტრექშენი ჩვეულებრივად გადმოვიდოდ. იაპ. ხო. როცა სხვა გზა არ არის, უნდა მიცეთ ცოტა და გადახვალთ. შტაბეჭილებები თითქოს პირველი ნაწილი უკეთესად გამოიარა. რაღაც ეტაპზე და მე ისევ იგივე ადგილას გაიჭიდა. მიუხედავად იმისა, რომ მოკლებაზა მაინც არ იყო ეს თავის მოკლებაზე. კაი, ავეთ ეხა დავასრულოთ ეს და მე გადავიდეთ მეორე ტრაექტორიას. ეხა გადმოვიდეთ მეორე ტრაექტორიაზე და გული არ მიგრძნობს კარგს. აბა, გონია რომ ძალიან გაუჭირდება. ნახოთ. ასე გამოიყურება. ეს დიაგონალების ტესტია. ვინაიდან ამას შლები მეორე თქო ნაკლები აქვს და თან არა აქვს არანაირი ბლოკირება, ამ მანქანაზე როგორც შევხედეთ, ტრექშენი ვერ მუშაობს სათანადო დონეზე. ანუ ну მაგალითად Toyota-ს, Mitsubishi-ს და ამ შემდეგ მეორე თქო უკეთესი ტრექშენები აქვს Land Rover-ს და ამ შემდეგ. არ ვიცი ხარ რამდენად ეყოფა ამის ტრექშენი რომ ავიდეთ, იმიტომ რომ აქაც დამჭირდა შედარებით ინერციის აღება, იქ ისეთი ადგილები ინერციას ვერ აიღებ და რა იქნება არ ვიცი. წავიდეთ და ერთად ნახოთ. თან ძალიან ცუდი ადგილია სასვლელად. თუ რაღაცა იმედია თავშივე გავიჭირები და ვერავარ. ერთი ეგ მომშვიდებს. ამას უბაში ხა მე აქ უნდა გადავიდე. რაღაც off-road რაღაცეებზე და ერთი ნახოთ რამხელა დახრა ეხა მაჩვენებს 15 გრადუს, 20 გრადუსზე ავიდა. ინტერესოა. 18, 21, 22. ну ეს პირველი დაბრკოლება ნორმალურად გადმოვიარეთ, მაგრამ აი აქ რთულდება. ყველაზე მეტი რთული ადგილი. მაგინა ხო მიდიხარ. ჯერჯერობით კი, მაგრამ აი აქ ყველაზე რთული აქაა მე მგონი. აბა ნახოთ რა სიტყვა. აბა შენც. მოდი აქ შემოიხედე. აი ეს ის მაქვს ჩართული. რა ქვია? ვა, რა მაგარია ე. off-road კრუწილკები ჩავარდე და წელი გამოიტანა, მაგრამ ეხა ჰაერში ვა. კი, წინიდან არ მოგიდგები. ახე დადის რა გინდა რა სერჩი. ხო, დაიცეს კეფით. რა ვქნა ე? აი, წამოწექი დაიძინე. აიცა, ფოტოს გადაგიღებ. მოიცა, ოდნა უკან წავალა, ინერციით წამოვალა რა? წინ რა, ვერ მიდიხარ? არა, წავალ ალბათ. ხო და რატო წვალობ რა ინერცია? რომ მიდიხარ უნდა წახვიდე. ბიჭო, უფრო მაღლა იწევა და. დაიჭიმება და გადმოვა. არ იჭიმება. ხო, კაი, აღარ გინდა, თორე. მიკალოს, მაყირავე, პირდაპირ ვითხარი თუ მაყირავე. გადაყირავებულები მინახავს, კეფაზე დაცემულები და შენ ნუ იქნები. აქაც მიკანახე როგორ ჩავიდე. სიმართლე გითხრა, აქ სურვილი ნამდვილად არ მაქვს ინერციით წამოს. ტრაექტორია რომელი შეიძლება შევარჩიო? წამოდი. მიდი. ხო. მიდი 4 ბორბალი მიწაზეა. ნახე. კიდე ჩემსკენ აიღე, გაქვს საშუალება. ხო, ეგრე. აი, ცოტათი ჩადი უკან, რომ ხო ხედავ რომ ის წირდება, დახმარება, მაგრამ ტრაექტორია ეგეთი გეჭიროს. მაგრამ რა?
ხო, აი ხა წამოდი რა. ოღონდ ტრაექტორია სწორი გაქვს. ესე თუ ესე? ესე, ეგრე, ხო. მაგრამ ვერ მოდის და როგორ წამოვიდე? ვერ მოკიდა? ანუ ვერ მოდის თქო და. ვერა. გაზით წამოვიდე, ანუ? რა ვიყავი, მე წავალ და. მიდი, მე მაქვს იმის გასაღები და ვერ წახვალ. აი, ჩადი მართლა, ჩაზადნე. მაგრამ მე გეტყვიან რა, ძმაო, აზი არა ხარო და არა ვარ ძმა, ვინც აზია ის მოვიდესა. სწორად როგორ ჩავიდე, მითხარი? აი, ეხლა კიდევ თვითონ ჩამივარ და მანქანაში. ხო, ეგრე წადი და ეხლა გასწორდები. მიდი. ხო. გასწორე, ეგრე. მოტრიალო. ხო, წადი. წადი. Hey, good. Guy, ეხა რა ქენიცი? გაჩერდი. წინ წამოდი ესე ამოიარე. აი ესე უნდა ამოიაროს ეხა. აქედან წამოდი. ხო, აქეთ ესე რა, ეს შუაში მოაქციე. ესე იგი ნიკოლაუსა მირჩევს. სხვადასხვა მოდი. ტრაექტორიებს, არ ვიცი. რამდენად სწორად მირჩევს. ეგრე. ვერაფერს ვერ გეტყვით ხალხო. წადი ეგრე გააგრძელე. ცოტა ბუჩქებს. გაიტარ, მაგრამ არაფერი. აიმე. ამას ერქვა ნამდვილი წვალება. აიმე, არ ვიცი. ეს იყო ნამდვილი ტანჯვა და წამება. რომელიც დასრულდა. აბა, შემდეგი ტესტი უგზოობაზე რა გვაქვს? გრუნტზე გავიაროთ კიდე თუ არა ნიკოლაუსა მაიტეხა. მე ვეუბნებოდი რომ ამითი აზრი არა აქვს თქო, იმიტომ რომ ეს ძალიან არ მომწონს ეს კონკრეტული მანქანა, რაღაცნაირი ისაა რა. პარაბანი ვრანგლერი რა არის? ტრექშენი ნორმალურად არ მუშაობს, ხიდის ბლოკირება არა. მაინტერესებს რა. ჯახჯაყებს. აი, აბა როგორ იქცევა? აი ესეთი. ესეთი კონტოკო. სუბუქი უგზოობა, დიაში ესეთი გზები. ამ ესეთი გზებზე უხვად დავდივართ ხოლმე და ვიცით როგორ იქცევა აქ მაგალითად ჩვენი მანქანები და მინდა გითხრათ რომ ჩემი აზრით ძალიან ხისტია აი ზედმეტად გზნობს აბსოლუტურად ყველაფერს. არ ვიცი ნიკოლაუს შენ რაღაცზე ხარ მაგრამ მე ეგეთი შაბეჭდილება. მე რო გითხრა აქ ჯომა არ მსიამოვნებს. არც მე ანუ ესე აი თუ შეჭი ხა ამ მანქანით წასვლა მე მაგალითად ძალიან არ მესიამოვნებოდა მიუხედავად იმისა რომ საბურავებით დასაშვები გვაქვს მაინც ძალიან ხისტია და ყველა თითო აი კენჭი კუნჭებს აუძლებთ. კენჭის არა თან მანქანას ეხლა ხმაური ზედმეტად ისმის ყველა ელემენტიდან ფერი ბრახუნობს ჯაბუნობს ძირიდან წინიდან. ოკეა მოიცი კარი ვიღაცას ყოფია. შენ მე სტატისტიკურად მე მიწევს კარის ღიაობა? აი კეტა? აი არა ძალიან მომწონს ბიჭო ეს მანქანა. აი 4 კარიანთან შედარებით შეიძლება არ მაგის ბრალია ან 3 და 6 როა მაგის ბრალი როგორ იძრება მაგრამ არა ეს არ მომწონს ანუ აი დაძვრის მომენტი კარგად დაიწყო მაგრამ და გითხრა ტორმოსაც ცოტა თქილად იყო იმიტომ რომ აქეთ იქიდან არა ხო არ მინდა გადავკირავდეთ სადმე არ გადამაგდო უბრალოდ მოიჭიდები ყველაფერი სწრაფად რო ხდება ეგ არის მოკლებაზის სამბავია რა აი ახლა პატარა ხო და არ ვიცი ეს ისე ამბავია მაგრამ არა აი ჩქარა ვერ გამორიცხულია მე ამ მანქანით ჩქარა ვერ ვიღები ანუ ეხლა მივდივარ 27-ით ჩქარა კი ეხლა გული მისკენ არ მინდა რა გრუნტიან გზაზე აგრად არ მომეწონა ანუ სტაბილურობა არ ვიცი შეიძლება კონკრეტულად ამ ორ მანქანაზე არის ესე და რაღაცა კარგი ვრანგლერი უნდა გავტესტოთ მე კიდე და მაგრამ ვინმე სკაი ვრანგლერი თუ ყავთ ამ ერთი თქვენს გამოგვეხმაურეთ მაგრამ ქართული ალბათ არ უნდა იყოს კარგად მომზადებული თუმცა ეხა ისეთ დამეტილება მაქვს რომ აი აქ ესე რომ მივდივართ მე მეშინია ხო ანუ ისევ და ისევ იგივე აი რაც მომწონს არის სატერფული აი გასწრო აძლევ მაგრარი ცოცხალია რა აი კარგად მიდის და საჭე მაგრამ აი დანარჩენი დაკიდება გარშემო ეს რახარუხი აუ არა რა არა სალონი ცალსახად ძალიან ხმაურიანია ცალსახად ამაშობს მივიდავ ნელაჩადია ხო რა ამას თან ისა აკრაფია
მოდი. მოდი, ჩამოვყავ. დამადაბლებელი შუარ ჩავაგდებ. პირველშია. დამადაბლებელი არაა. არა, ხო. ხო და ტორმუზები ის აქვს, რა ქვია. დავადაბლოთ, არ ვენდოთ. მოდი. ოუ, შეგენაცვალე. დუილი მანქანა. ისენს დამადაბლების შეტარებს. იმის პირველ არა, ესაც გარბის, ბიჭო, მაგრად გარბის. ხო არ ხარ? აუ, თან ნახე. არასტაბილურია მანქანა. მოკლე რო არის. მოკლე როა გვერდულად წავიდა. კუდი უკანა მხარე ასწრებს წინა მხარეს და ეგრევე უხოს. კი, წაღან იქ მომივიდა მე ბოლოში რო ჩერდებოდ. მაგით ვითხარი ტორმუსთან ფრთხილად ავითხო. ამაზე უგზობაზე მე არ დავჯდები, ძმაო, თავით ამანებეთ. ქალაქში. ხო, ანუ განცდის დონეზე ხა ჩვენი მანქანები ბევრად უფრო სტაბილურია ესეთ გზას სასიამოვნო დროში. უეჭველი ამოვარდა. ამოვარდა, ხო. აღარ გინდა ჩარტი. გაგვინე იტრალა. ნიკოლაუს ამისი ატარა რომ ამააგდებინა. ავით ამანებეთ. არ მინდა ასფალტზე ძალიან მაგარია. აი, გადმოვინაცვლეთ ახლა მეგობრებო რუბიკონში. რუბიკონში, რომელიც არის 4-კარიანი, ანუ გრძელი ბაზა და სვეიბარი გათშული გვაქვს. ვინაიდან არის ეს ფუნქცია გამოვიყენებ და ნახოთ აბა ეს როგორი იქნება. ანუ რახარუხი იგივე. რახარუხი შენარჩუნებულია, სტაბილური რახარუხი გვაქვს. შეგვიძლია გითხრათ. შეიძლება სავარაუდო დავუშვათ ამასაც რაღაც გავაკეთოთ. ამას დაშვებულია რაც შორის. ანთებს, მაგრამ აი ვითო ნაღდია. შედარებით დაშვებულია. ორცას არა. საკმაოდ ხისტია. ესაც უფრო თამამად მიდიხარ თუ არა, ანუ იმაზე მე მეშინოდა, რომ ანუ მანქანა ვერ მოყვება, არასტაბილურია. შეიძლება ის ფაქტა ქვია. აქ ხა ცოტა შედარებით უფრო ჩქარა კი მიდიხარ. ჩქარა მიდიო, შეიძლება კომპლექსი მაგითიდან რაღაც არ მინდა რომ მეტად ჩქარა წავიდე რა. ანუ ძალიან ყველაფერს რახარუხი და ბრახაბრუხის ხმა არის და შიგნითაც ყველაფერი თახთახებს ბრახბრახებს. ანუ მე ესეთი მანქანები გონდა სასიარულოდ ძალიან არ მომწონს. შემილია აფრო თქვა. ანუ შენი ვაიმე და ბიჭო, აი რაღაც ეტაპზე გზნობ რომ მე რო საჭე მიჭირავს, მანქანა სხვაგან მიდის და საჭე სხვაგანაა და ეგ რატომ მოზდის ვერ ვიგე, ეს რო გადადის ეს ეშვება თუ რისი ბრალია არ ვიცი. აი უკანა გზაზე ხო დაждები რა. ნახე. დავჩენჯდით ბიჭები. გადმოვინაცვლეთ. ამაზე დამადაბლებელია. დამადაბლებელია, იმიტომ რომ სვეიბარი გვაქვს გათშული. აი სხვა გზა არ არის. სხვა გზა არ არის. თუ გინდა ჩავურთ სვეიბარი და ეგრე ნახე რაღაც. აი არ მომწონს რა. ის მაინც ნახდია რა. ანუ ხმა ეხა აი ცალსახად სხვანაირია. ნახე. გათრევაც. ატმოსფერული აი კარგად მიდის რა. ხმა და გათრევა სხვანაირია. ანუ ამ მანქანითაც მინდა გითხრა რომ აი ამაზე ჩქარა 40-ით მივდივარ აქ. იქ ხომ მივდიოდი 27-ით. აქ არის 40. აი ამაზე ჩქარა არ მინდა რომ წავიდე. აქ ჩვენი მანქანებით აი რა ვიცი 60-ით ხო 70-ით გავრილდით ჩაოლებრივად მინიმუმ. ანუ გავლაზეც არაა ჯერ რო გაიგli მე აი ესეთი რახარუხი და ბრახაბრუხის და ეგ ესეთი რაღაცეების ხმა არა ნამდვილად მელო აიმე არ მინდა არასტაბილურია ხო ორკარიანთან შედარებით ეს უფრო გადავედით მთავარზე. ეხლა გვინდა მანქანის პრაქტიკულობა, მომზადება და ასე შემდეგ. ის სადა, რითი უნდა გავაჩერო? აი ხა მაინტერესებს. კაპოტი ახადა. მოკლე ადამიანებისთვის არ არის. აი 35-იან საუბრებზე დააყენებენ ხოლმე დალიფტავენ თან. ვეღარ წვდებით მე. ეს არის ჩვენი 2.0 ტურბო და აი ეს რა ხდება, აბა? აი ეს ყველაფერი. ო. საკმაოდ ჭიდროთაა ყველაფერი. აბა მოდი 3 და 6-ს გვანახეთ. აბა მოდი. ხო, ისა უცნაურობა ისაა, რომ მე რო გამიკვირდა პირველად, მე ხო რანგლერთან ძალიან ნაკლებ შეხება მაქვს. დღეს პირველად ვზივარ და საერთოდ პირველად გავატარა ესეთი მანქანა და გამიკვირდა, რომ არა აქვს ის, რა ქვია. სახურავის სასახდელი სალონიდან არიღება. ეს პირდაპირ ნებისმიერ ადამიანს შეუძლია ასე ლამაზად იმასქნას, ახაროს. როგორ ვხადე? მარტივია რა. ხო, მარტივი აღარ წვალო ადამიანი. უკაი გაცხელებულია. ეს არის სტანდარტული 3 და 6. შევსებულია სივრცე რაღაცა გარდმო. უფრო დიდი ძრავია, იმიტომ რომ 6 ცილინდრიანია, ის არის 4 ცილინდრიანი შედარებით პატარა ძრავა. საყვარელი. შეგვიძლია პრინციპში გადავიდეთ, არ ვიცი, პრაქტიკულობაზე? ხო, მოდი ახლა პრაქტიკულად თან 2 კარიანი გვაქვს, 4 კარიანი გვაქვს.
პრაქტიკულობაზე რო გადავიდეთ, ანუ უგზოობის კუთხით, ანუ ჩვენ ვარიანტში თუ განვიხილავთ სამოგზაუროთ და უგზოობისთვის შეიძლება ითქვას, რომ სამოგზაუროთ ნაკლებად პრაქტიკული არის, იმიტომ რომ უფრო ნაკლებად კომფორტული არის. როდესაც შორმანძილებზე გადაადგილდები, ხმაური ძალიან შემოდის შიგნით, ზიხარ რაღაცნაირად ესე, საჭი ყოველთვის ესე უნდა ასწორო, იმიტომ რომ წინ ეს ხისტი ხიდი აქვს და აი მაინც ვერ არის ისე, რომ სულ ყოველთვის გასწორებულია და რაღაცა დახმარება არ ჭირდება. აი ეს ყველანაირი დისკომფორტები მეტნაკლებად უფრო მეტად იგრძნობა, ვიდრე თქვათ ნებისმიერ მანქანაში, რომელსაც წინ აქვს დამოუკიდებელი დაკიდება, ან არის აი ჩვეულებრივი ქალაქის SUV ან რაღაცა ესეთი. აი მაგალითად ჩვენი ტიპის მანქანები, რომელიც მოამზადეთ და დავდივართ. ზომაც ვნახოთ, აბა როგორ ჩაჯდები ერთი. ეხლა მე მაგ ჩემ ზომაზე დაყენებული უცნაურობა არის ის, რომ აი იქ უნდა ახვიდეთ, აი ნახეთ რა სიმაღლეზე უნდა ახვიდეთ. აი ასე. აი ასე. ნუ ფეხს დასადები აქ არა გვაქვს, მაგრამ შეიძლება მაგის ხო, დაყენება. კარგი რა მინდა თქვა, რომ უკვე JL მოდელებში არის CarPlay დამონტაჟებულია, კარგი აუდიო სისტემა აქვს, მე პირადად მომეწონა, რაც უზრუნველყოფს იმას, რომ აი ეს ხმაური, რომელიც აქედან უნდა შემოვიდეს, განსაკუთრებით 90 კმ-ის ზევით, საშინელი ხმაური შემოდის აქედან, აუდიო სისტემა მაგას ფარავს. მაგრამ სულ აუდიო სისტემით ვერ ივიდით, ხო, ბავშვთან ერთად შეიძლება მოგიტიოთ სიარული და ეგ შემოწუხებელი იქნება. შორგზაზე ალბათ არასასიამოვნო იქნებოდა ჩემთვის. უკან სხვა შორის რაღაც ფეხებთან თითქოს ადგილი არის. შვენიერი ადგილია. არ მოველოდი. მე და ნიკა ერთნაირად ვივართ ხოლმე, მე ვარ დაახლოებით 1.75 და სკამს უგამწევ ხოლმე და სულ მეჩხება ეგრე რატო წევხურდა, მაგრამ ეგრე ვწევ. სხვა რა შეიძლება ვთქვა? მაგრამ საბარგულის ადგილს წავაგებთ ალბათ. საკმაოდ დიდი ადგილია. ჩემი აზრით. განსხვავებით ორკარიანისგან ალბათ. არ მოველოდი სხვათა შორის, რაღაც უფრო აი ნახეთ ეს. ეს არის ჩარჩო კონსტრუქცია, რასაც იძახდა წერან. ხო, ანუ ძირითადი ნიუანსები, რაც კომფორტულობის მხრივ შეგაწუხებთ, ეს იქნება ხმაური. შიგადაშიგ შეიძლება გარესხვის წყალი ჩამოგივიდოთ ხოლმე, რაც არ უნდა გაგიკვირდეთ, იმიტომ რომ მთელი სახურავი, ასე ვთქვათ, აწყობილი არის და კონსტრუქცია არის და გადაბმა აქვს ბევრი და ბევრი რეზინები და სალნიკებია, რომელიც წყლის შემოშვებას უნდა წლის შეკავებას უნდა უზრუნველყოს და დროთა განმავლობაში ხმება, შემდეგ. მაგას არ უნდა მოედაო. მოდი ახლა ჯერის უნდა დაკეტო. აბა მოდი ახლა აქ დაჯექი მაინტერესებს ახლა. შენ იქნები ის, რა ქვია, ოქროს ის ეტალონი. მე ვარ საზომი დასაწყოვა. აჰა. მე ფორანერისგან განსხვავებით ეს დაუყენებიათ. ხო, ეს ამოსვლაში ძალიან გეხმარ, იმიტომ ძალიან ისეთი ამოსასვლელია უცნაური და ეგ ძალიან გეხმარებათ. მაგრამ ეხლა აქ საგმაგიეროთ უკან როგორ ხდება. უკან ეხლა ჩემი გადმოხდა თუ კიდე გადავალ. აბა უკანიდან ნახე, აი აქ მინუსი. ანუ თუ ხალხი მოითხოვს უკან შევეკვეტო, უკან შევეკვეტები. ეს ყველას უნდა კონდეს. ხო. აი აი ორკარიანი. აქედან გადაგიღებ, აბა თუ იმიტომ რომ უკან ვერ გადაგიღებ. ანუ უნდა შემტენოთ? როგორ გადახვალ? არა, მართლა საინტერესოა ახლა. ეხლა უნდა გაჩვენოს როგორ ვეტენები მე ვრანგლერში უკან. და რატო არ მიყვარს ორკარიანი მანქანები? ვაიმე. მე შენ გადამორჩინე. მინდა გითხრათ? ნუ არა, ხო? მინდა გითხრათ, რომ აქ ადამიანი არ დასვათ, იმიტომ რომ უბრალოდ სოდოა და მოიმდურებთ მას თუ მასთან რაიმე კარგი ურთიერთობის შენარჩუნება გინდათ. ხო, კომფორტულობიდან გამომდინარე ჩვენი მიზნებისთვის და თქვენი მიზნებისთვისაც არ ვიცი, ყველამ თვითონ გადაწყვეტოთ, მაგრამ ჩვენ რა თქმა უნდა 4 კარიანს გირჩევთ. შეეხება ახლა ამ მანქანის უგზოობისთვის ან მოგზაურობისთვის მომზადებას, ჩვენ მე მგონი ახლა რამე რო ვილაპარაკოთ, ძალიან ზედმეტი იქნება, იმიტომ რომ არ ვიცი, ეს მანქანა არის კონსტრუქტორი, ქარხნიდანვე მოყვება რკინის ბამპერი და მარტო ამაზე ეთყობა, რომ ძალიან დიდი შესაძლებლობები იმალება ამ მანქანის ქვეშ და ნებისმიერ მიმართულებით შეგიძლიათ განავრცოთ, განავითაროთ და თქვენ გემოზე მოამზადოთ ისე ზუსტად როგორც გინდათ თქვენ. ძიმე უგზოობისთვის, მოგზაურობისთვის, მეტნაკლებად ქალაქში სასიარულოთაც თუ სხვა მიზნების გამოსაყენებითაც. ასე რომ ჩვენ ვიტყვით, რომ ამ ხრივ პოტენციალი აქვს ძალიან დიდი და ძალიან კარგი პლატფორმა ნებისმიერი მიმართულებით მომზადებისთვის. მოდით ახლა გადავინაცვლოთ უკვე და ვნახოთ რა სხვაობა აქსელერაციაში. ზოგადად წარმოადგენდა რომ შეგექმნათ საერთოდ რას წარმოადგენს 2.0 ტურბირებული ძრავა და რას წარმოადგენს 3.6 სტანდარტული 6 ცილინდრიანი ატმოსფერული ძრავა. წავედით ახლა და გავუზომოთ აქსელერაცია. თანამ ბატონი გიორგი დრაგის ტექნიკურ ნაწილს ამუშავებს, წვა გვაჩვენე ჯიგარო. აი ეს არის 12 ლიტრი დაწვა ამ მანქანამ. ნუ შერეული რეჟიმი ფაქტიურად რა.
ამაში იგივე რეჟიმში წვა მეორე მანქანაში 14 და 6, ხო? დიახ. არი. მოდი ახლა რაღაცა შეჯამებისკენ რომ წავიყვანოთ ჩვენი საუბარი, ძირითადი პლუსები და მინუსები რა არის შენი აზრით ამ მანქანაზე და მე ჩემი მხრიდან ვიტყვი კიდე რამეს. ხო, მოდი პოზიტიურად დავიწყოთ ისევ. და პირველი ალბათ ამ მანქანაზე რაც მახსენდებოდა სანამ დავჯდებოდი და როცა დავჯექი, იმედი არ გაუცროებია და არის ემოცია. მაგაში დაგეთანხმები რომ ანუ ემოციის მონიჭება შეუძლია აი რა ვიცი, ულიმიტო ემოცია მომანიჭა მე და ძალიან დიდი ხანია, რამდენიმე წელია ეგეთი ემოცია არ განვიცდია მანქანისგან, რაც დღეს ამ მანქანის ტარებით განვიცადე. აი, მეორე პლუსი ვიტყვი იმას, რომ თუ off-road-ი მოგწონს, ანუ off-road-ი, არა overlanding-ი, მოდი off-road-ი, უგზოობა, აი, ჩაჩეხვა, ტყე, რა ვიცი, უბედურება, მე მგონი ერთ-ერთი საუკეთესო მანქანა არის, რომელსაც რა ძალიან დიდი შესაძლებლობები აქვს, რომ მოამზადო. თან შეიძლება ითქვას, ბევრი დანახარჯის გარეშეც, თუ ბევრი დანახარჯით, კიდევ უფრო უკეთესად მოაზროვნოთ. ანუ ქარხნად პლატფორმა გაძლევს მაგის საშუალებას. კი, ძალიან კაი პლატფორმა არის ნებისმიერ მიმართულებით მოსამზადებლად. მორჩა, პლუსები, აღარ არის. აი ესე უეცრად აღგვეწურა პლუსები, ანუ მართალია, ანუ აქ პლუსები და ის პლუსები ჩამოთვალეთ უკვე. ჩვენი თვალით დადახული. ო, მინუსები დავცხოთ? ო, ეგ ბევრი იქნება ცოტა. ო, ეხა პირველი, ალბათ ფასი. მე ფასით დავიწყებდი. ნახე, ამას მე ვერ უყურებ როგორც მანქანას. ეს არის ჩემთვის რაღაც სათამაშო და ძვირიანი სათამაშოა. ანუ რაღაცა ისეთი fun car-ი, რომელშიც ფულს გადაიხდი, ოღონდ ეს ფული ცოტა არ არის რა და ამიტომ მინუსია ჩემთვის პირველი ეგ. შენგან რა მინუსი იქნება? მეც ალბათ მაგაში დაგეთანხმებ. ანუ მე ყოველდღიურ ცხოვრებაში ჩემი თავი ამ მანქანაში ვერ წარმომიდგენია. ხო. ამ შაბათ კვირას ძალიან დიდ სიამოვნებას მივიღებდი, მაგრამ აი ყოველდღე სიარული ალბათ არ მომეწონებოდა. მანქანაში თუ აფასებ კომფორტს, თუ აფასებ იმას, რომ როგორ გემსახურება, რომ აი არ ფიქრობ იმაზე, რომ სად რა შეიძლება ან გაფუჭდეს, ან დაზიანდეს, რაღაც ის ხმა გესმის და აი ის ხმა მაწუხებს, შენთვის ეგ მანქანა, ეს მანქანა არ არის რა. ანუ ყველაფრის ხმა შემოდის, სავალი ნაწილის ხმა შემოდის, ქარის ხმა შემოდის, მაგრამ მაგას არ უნდა მიაქ, თუ არ აქცევ მაგას ყურადღებას მოგეწონება. ამიტომ ნუ ეგ მინუსი, რომ ნუ კომფორტი არ აქვს რა. ყოველდღე სასიარულო მანქანა, კი, მიუხედავად ისა, რომ ბევრი დადის, ჩვენი შეფასებით არ არის. კიდე ერთი მინუსი იქნება და ალბათ მაინც რაც არ უნდა იყოს, გამძლეობა. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან კაი უკავშირები აქვს ამ ახალ ძრაოს 2.0 ტურბოს, კი, ტურბინაზე კარგი საბოლოო ჯამში კაი ძრავი გამოდგა. 3 და 6-ზეც აი როგორ არის იცით? აი შერეული ისინია რა. ხო, ნახავთ, აი რაღაცა საშუალოს ვერ ნახავთ. ანუ ნახავთ ვინც ამ ძრავით ძალიან უკმაყოფილოა, რასპრედვალებით დაწყებული, რასპრედვალი კი არა, მუხლა ქვემოთ არის. ეგ არის გამონაწილებელი ლილვი. ამის ხარვეზები ქონდათ, მაგრამ 2000 მე მგონი 14-ში თუ 16-ში შეასწორეს, მაგრამ მაინც რაღაც ხარვეზებზე იძახიან, რომ თითქოს არ არის გამძლე ძრავიო, მაგრამ ასევე მინახავს რადიკალურად სხვანაირი უკავშირები, რომ ძალიან მაგარია, ძალიან ბევრს დადის და ამიტომ აი ცალსახად ვერ იტყვი, კაია თუ ცუდია. ერთს დავამატებდი მაგ ძრავთან დაკავშირებით. არის ერთი მომენტი, ისაც გასთვალისწინებელია, რომ ზოგადად ძალიან ბევრი მანქანა გამოდის ამ ძრავით, ანუ ძალიან ბევრი იწარმოება და შეიძლება იმდენი იწარმოება, რომ ამ ბევრში კიდე ეს პრობლემა ცოტა უფრო ბევრი ჩანს, არ ვიცი. მაინც სათქმელია, რომ ანუ ბევრ სხვადასხვა მოდელში დევს ეს კონკრეტული ძრავი. სედანებიდან დაწყებული, რაღაცა Grand Cherokee-ით დამთავრებული და Wrangler-ებზე აღარ ვიძახი. მოგძილოთ. ავაგზელთ. შემდეგი, კიდე მინუსებიდან. არ ვიცი, ალბათ ცნობილია და თქვენც იცით, ამისი ნახევარ ღერძების ამბავი. მეტი ყურადღება ჭირდება
ამის სავალ ნაწილს. ამომატებდი კიდე თუ შეიძლება აი რახან ამ სისუსტეებზე ვართ, ანუ ზოგადად ამ მანქანას არ აქვს სუსტი წინახიდი, არც სტანდარტულ ვერსიას და მით უმეტეს არც Wrangler-ს, თუმცა ჩვენთან რაღაცა მოხმარების არასწორი მოხმარების გამო ძალიან ხშირია ხოლმე შემთხვევა, რომ წინახიდი ან საერთოდ ტყდება, ანუ აი სადაც ბურთი არის, იმაში იშლება ხოლმე და მანქანა წინ ვარდება, ან იღუნება. და ეს ყველაფერი გამოწვეული არის იმით, რომ აყენებენ შეუსაბამო დიდ საბურავებს და მერე უგზოობაზე ხმარობენ შეუსაბამოდ, ანუ ძალიან უხეშად მოპყრობა ნებისმიერ მანქანას გააფუჭებს, ასე ვთქვათ. შესაბამისად, წინაპირობა იმისა, რომ მანქანა კარგად უნდა მოიხმაროთ, ეგ ყველა მანქანასთან ალბათ გამოსაყენებელია და მხოლოდ მანქანის ბრალი არაა რაღაც დაზიანებები. და შემომეშველი რა მინუსები გვაქვს. მეტი რა არ ვიცი. მეტი არა, არ ვიცი. მეტი უნდა იყოს. ძირითადები ვთქვით, ეხლა თუ რამე გამოგვრჩა და გვიკომენტარეთ და გვეჩხუბეთ ეს რატო არ თქვიო ამ პლუსებში ან მინუსებში. ხო რა, ვისაც გაქვთ გამოცდილება, ან ვისაც რამე დავაკელით, რა დავამატოთ. კარგი, დღეს ამითი დაგემშვიდობებით, არხი გამოიწერეთ და შემდეგ ვიდეოში შევხვდებით. კარგად. Wrangler-ი რო ყავთ ესეთი რაღაცეები გარეცხვის მერე არ უნდა გაიკვირდეთ, ხალხო, ნახეთ. ეს უბრალოდ წუწები არ გეგონოთ, წყალი ჩამოდის გარეცხვის მერე. არ ვიცი ხა როგორ გადავიღო აი აქედან, აი აქედან. მანდ ჩამომდის. ყველა მოხოვაზე აი ესეთი სიტუაცია არის. ეს ლამაზად ჩამომდის წყალი.